მიწისძვრის მეორე დღეს რაჭას რეგიონული განვითარების მაშინდელი მინისტრი დავით ყეშელაშვილი ეწვია. Მან დაზარალებულ მოსახლეობას დახმარება აღუთქვა. ხელისუფლება მიწისძვრის დაზარალებულთათვის სახლების ასაშენებლად და ფულადი კომპენსაციების გაცემისთვის 11 მილიონი ლარი დახარჯა. Ამის მიუხედავად, ონში დღესაც არიან ადამიანები, ვისაც დახმარება არ მიუღიათ. Აი, ეს არის ეს სახლი, რომელიც დაინგრა 1991 წელს და მიენიჭა პირველი კატეგორია. 2009 წელს რაც დასანგრევი იყო, ისიც დაინგრა, ეს წინახედი. Რუსიკო ბუგიანიშვილის ორსართულიანი სახლი საცხოვრებლად უვარგისია. ჩამონგრეულია სახურავი, სახლის შიდა კედლები და სართულებს შორის ტიხრები. Сахма პირველი დაზიანებები 1991 წელს მიიღო. Შენობის ჩამონგრევის საშიშროების გამო რუსიკო დედასთან ერთად თავს ვაგონს აფარებდა. დაზიანებულმა სახლმა 2009 წლის მიწისძვრას ვეღარ გაუძლო და მთლიანად დაინგრა. Აი მე ვცხოვრობდი ვაგონში 13 წელიწადი დედასთან ერთად. Აი მე ამაზე ხელმოწერებიც ამაქვს მთელი ონი დაადასტურებს. Აი დახმარებებზე რომ მოდიოდნენ არასამთავრობოები იყო თუ ვინც იყო, მოიყვანდნენ ჩემთან ვაგონში, გადაიღებდნენ როგორ ცხოვრობდით, როგორ ვიყავით. 13 წელიწად დედა რო უკვე გარდაიცვალა, რომ ცუდად რო იყო ძალიან. ბიძაშვილმა ჩაგვისვა ორი ოთახის კარფანჯრები და შევედით გავლესავში, ცემეთ და დღესაც ის გაცხოვრობ. Რუსიკო ბუგიანიშვილი 7 წელია დიშვილის დაუმთავრებელი სახლის ერთ ოთახში ცხოვრობს. მას საცხოვრებელი პირობები თითქმის არ გააჩნია. სახლში იატაკი ბეტონისაა. გაულისავ კედლებში კი სიცივე და ქარი თავისუფლად დადას. Ადგილობრივი მთავრობა რუსიკო ბუგიანიშვილს არ დახმარებია. Ამას საკრებულოში იმით ხსნიან, რომ ის რეალურად არა 2009 წლის, არამედ 1991 წლის მიწისძვრის შედეგად დაზარალდა. Კომპენსაცია კი მხოლოდ 2009 წლის დაზარალებულებს ეკუთვნოდათ. Ნამდვილად არის რა 91 წელში, მაგრამ ეხლა რა მდგომარეობაშიც არის ეს, ეს მდგომარეობა არ ქონიასაც. Იყო დახურული, ჩვეულებრივად დაზიანებული იყო, მაგრამ სახლი იყო იდგა ბეთზე ის. Შემდეგ მოვლენობით, უპატრონობით 2004 წელს ჩაიგრა სახლი. Ერთ 91 დაზიანებული იყო 91 წელში იყო დაზიანებული. მნიშვნელოვანი ცით რა რუსიკო ბუგიანიშვილი არც უარყოფს რომ მისი სახლი 1991 წელს დაზიანდა. თუმცა ის ამტკიცებს რომ სახლი საბოლოოდ 2009 წლის მიწისძვრამ დაანგრია. მას ადგილობრივი ხელისუფლების მიერ გაცემული შესაბამისი დოკუმენტიც აქვს, რომელშიც ვკითხულობთ. Თქვენი საცხოვრებელი სახლი დაზიანდა 1991 წლის 29 აპრილის მიწისძვრის შედეგად, ხოლო 2009 წლის 9 სექტემბრის მიწისძვრის შედეგად მთლიანად დაინგრა. Ამ დოკუმენტს ხელს ონის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული გივი მეტრეველი აწერს. Ნიშანდობლივია, რომ 2009 წელს სწორედ ის სახლები დაინგრა, რომლებიც 1991 წლის მიწისძვრისგან უკვე დაზიანებული იყო. ამაზე მიუთითებს ზავრიევის სახელობის სეისმომედეგობის ინსტიტუტის დასკვნა. Აღნიშნული უწყების ექსპერტებმა, რომლებიც რაჭაში დაზიანებულ სახლებს სწავლობდნენ, მიწისძვრის შემაჯამებელ ანალიზში აღნიშნეს. Როგორც მოსალოდნელი იყო მძიმე, მეოთხე ხარისხით დაზიანდა ის შენობები, რომელთა მზით კონსტრუქციებს ადრე 91 და 2006 წლებში მომხდარი მიწისძვრის ზემოქმედებით მიღებული ჰქონდათ საგრძნობი დაზიანებები. ასეთმა შენობებმა სამჯერ განმეორებული მიწისძვრის დროს განიცადეს მზიდი კედლების მთლიანი ან ნაწილობრივი დანგრევა. Რუსიკო ბუგიანიშვილთან ინტერვიუს ჩაწერის დროს ადგილობრივი მაღალჩინოსნები, ონის გამგებელი, საკრებულოს თავმჯდომარე და მისი მოადგილე, აგრეთვე დეპუტატის რწმუნებული, ვითარების გასარკვევად გადაღების ადგილზე მივიდნენ. Კი, მე მომდაგე საკრებულოში და ორგანოში. კი, კი. ეს დაქირავებს ამუშავებს. ეს დაქირავებს ამუშავებს. რა, რას იღებენ არასამართლებლად და კაბობაზე? არაფერი რუსიკო. არა, რას იღებენ არასამართლებლად? არაფერი, ამოვიდა დაიგო ნორმალურად. მაშინ ამიყარ, შენ სიგები საკუთრებლად, კაცო, აუცილებლად. ყველაფერს გადავიღებ, ყველაფერს ვაპარავ.
მიწისძვრის დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად თანხები ცენტრალური ბიუჯეტიდან რამდენიმე ეტაპად გამოიღო. მთავრობის პირველი განკარგულება 2009 წლის 2 ოქტომბერს, ანუ მიწისძვრიდან ერთ თვეში გამოიცა და გამოყოფილი თანხის რაოდენობა 5 მილიონი ლარი შეადგინა. ეს თანხა ონში 947 სახლის შეკეთებას მოხმარდა. ნიშნულოვანია, რომ სახლები უნდა შეკეთებოდათ იმ ოჯახებს, რომლებიც მუდმივ მაცხოვრებლებად ითვლებოდნენ. თავდაპირველად ადგილობრივმა ხელისუფლებამ მუდმივ მაცხოვრებლად ჩათვალა ყველა, ვინც ონში იყო რეგისტრირებული. Სახლების აღდგენისა და კომპენსაციების გაცემის დროს ადგილობრივი ხელისუფლება შერჩევით პრინციპს მიმართავდა. ერთნაირ პირობებში მყოფი ოჯახებიდან დახმარებას ისინი იღებდნენ, ვისაც ადმინისტრაციასთან ნაცნობობა აკავშირებდა. სხვები კი ვერა. Ასე მოხდა სოფელ გონას შემთხვევაში, რომელიც ონის ერთ-ერთი ყველაზე მაღალმთიანი სოფელია. ირინა და გივი გობეჯიშვილები სწორედ ამ სოფლიდან არიან. ჩვენ ცხოვრობთ სოფელ გონაში. ძირითადად ადრიან გაზაფხულზე მივდივართ, დაზამთრებამდე ვიმყოფებით იქ. სადაც მივდევთ მესაქონლეობას და მეკარტოფილეობას, ძირითადად მეურნეობას. ჩვენი სახლი დაზიანებულია 91 წელში, ხო დაზიანდა, მაგრამ ერთი ოთახი შემოამცირე, აღარ ვარგო და უკან. და ახლა მეორე მიწისძვრაზე კიდო უფრო დააზიანა, ახლა მოყვება სულ და დაზიანებულია, მეორე კატეგორია მოქცეს. და აღარც ისე მოვიდა ვინმე და აღარც ასე, ყურადღებას არავინ გვაქცევს ჩვენ. ზამთრის დადგომისთანავე სხვა თანასოფლელების მსგავსად გობიჯიშვილების ოჯახიც იძულებულია სოფელი დატოვოს და გამოსაზამთრებლად ონში ჩამოვიდეს. სწორედ ამის გამო ადგილობრივმა ხელისუფლებამ ისინი მუდმივ მაცხოვრებლებად არ ჩათვალა და დახმარების გარეშე დატოვა. ასე გვიპასუხეს, კარში გაწყვეტილები ხართ, რომ არა ხართ ის მუდმივად და კვამლი არ ამოდის იქიდან. ზამთარში იქ ჩიტიც ვერაფრინდება, ისეთი პირობები არის. გაუსაძლისი მდგომარეობა, რომ იყოს მაგალითად ტრაქტორი, გზა, წესიერი კვალი, სინათლეც არ აგვაქვს მთელი ზაფხულის განმავლობაში, ისე ვიმყოფებით იქა. დიდ თოვლი მოდის და ვერაფერად იქნები მარტო. იქ არავინ არ არის, არავინ არ ცხოვრობს ახლა. არც ექიმი არის და არც ექიმი. არავინ. რომ იყოს ხალხი და ყურადღება იყოს და რაღაცა კი გაჩერდება ადამიანი. სამაგიეროდ 7000 ლარამდე კომპენსაცია მიიღო ამავე სოფელში მცხოვრებმა ნელი გობეჯიშვილმა, რომელიც გამგებლის პირადი მძღოლის დედაა. ირინა და გივი გობეჯიშვილების მსგავსად გონაში ისიც მხოლოდ სეზონურად ცხოვრობს. ის ქალბატონი ამ ჩემ მძღოლის დედაზე რაც შეეხება, იქ არის სულ და ზამთარში ჩამოდის თავის შვილებთან. რაც შეეხება გიას და ირინას სახლს, უშინდელი დღესავით მახსოვს იმ სახლში მდგომარეობა რა არის. ონის საკრებულო ამ ორ დაზარალებულ ოჯახთან მიმართებაში მიკერძოებულია. საკრებულოს თავმჯდომარის თქმით, ოჯახი, რომელიც საცხოვრებელ სოციალური პრობლემის არსებობის გამო სეზონურად ტოვებს, მუდმივ მაცხოვრებლად ითვლება და გამგებლის დედამ კომპენსაცია სწორედ ამის გამო მიიღო. ადამიან, რომელიც ცხოვრობს აქ, ეწევა მეურნეობას, ზამთრის განმავლობაში იმიტომ ვერ ჩება, რომ ანჯამთლობა აწუხებს, ამიტომ რაღაც პრობლემები აქვს და მიდის შვილთან, მიდის ნათესავთან, მიდის თუ ამნიშნულ გამოსაზამთრებლად, უბრალოდ არა აქ შეშისფული და წავიდა. ესეთ კატეგორიას ხალხს ჩვენ თვლით მუდმივ მაცხოვრებლად. შალვა ჯაფარიძის ამ განმარტებას ორივე ოჯახის მდგომარეობა შეესაბამებოდა. თუმცა ხელისუფლებამ გამგებლის მძღოლის დედა ჩათვალა მუდმივ მაცხოვრებლად, გივი გობეჯიშვილი კი არა. შეგეთაცოთ, იმას სახსი არის ყველანაირი ოფიციალური საუთი, რაც შეეხება ზავიერს. რაც შეეხება იმ გიას სახსი ხის სახლია და იმას დაზიანება არაფერი არ აქვს. ჩვენ შეგვიძლია თვითონ ახვიდეთ და ნახოთ რა. ის არის ხის სახლი. გამგებელმა ისარგებლა იმით, რომ დითოლობის გამო სოფელ გონაში ჩასვლა შეუძლებელი იყო და იმაშიც გვარწმუნებდა, რომ ირინა და გივი გობეჯიშვილების სახლს არანაირი დაზიანება არ ჰქონდა და თანაც სახლი ხის იყო. გამგებლის ნათქვამისგან განსხვავებით სულ სხვა რამ წერია გობეჯიშვილების სახლის შესახებ სეისმომედეგობის ინსტიტუტის მიერ გაცემულ ოფიციალურ დოკუმენტში. მაშინ მითითებულია, რომ სახლი არა ხის, არამედ ნატეხი ქვისგან და აგურისგანაა აშენებული. დოკუმენტშივე ვკითხულობთ. შენობის ჩრდილოეთის მხარეს დაცილებულია ტიხარი მზიდი კედლებიდან. საჭიროა ტიხრის მოხსნა და მზიდი კედლის ამოშენება ჩრდილოეთის მხარეს. სახლს დაზიანების მეორე კატეგორია აქვს მინიჭებული. ონის რაიონის კიდევ ერთი მაღალმთიანი სოფელია ღები, რომელიც მიწისძვრის ეპიცენტრთან ახლოს მდებარეობს და შესაბამისად აქ ბევრი სახლი დაზიანდა. სახლების შეკეთება და კომპენსაციების გაცემა მოსახლეობის თქმით ამ სოფელში შერჩევით ხდებოდა და ისინი დაკმაყოფილდნენ, ვინც ღებში ზაფხულში აგარ აგზე ჩადის. საერთოდ ისეთებმა გაიკეთეს სახლები, ვინც აქ ზაფხულში მოდიან და ზამთარში არ არჩევიან. ზამთარში აქ თურჩება ღებში ერთი 40 გლეხი
მეტი არა 40. შეიძლება 40 ადამიანი იყოს და უშოთ აქ მაცხოვრებელი ოღონ ბებრები, რომ არაფერი არ შეუძლია რა ის რას გააკეთებს. ხების მკვიდრმა ისახლებიც გვაჩვენა, რომლებიც თითქმის მთელი წელი დაკეტილია, თუმცა მიწისძვრის შემდეგ ყველა მათგანი შეკეთდა. აი ეს სახლი დაკეტილია გენაცვალი აგერი, ერთი სახლი დაკეტილი, მეორე აგერი დაკეტილი, მესამე დაკეტილი, ეს მეოთხე დაკეტილი, მეხუთე დაკეტილი, მეექვსე, მეშვიდე. А რამდენი ჩამოგითვალო? ერთი რამ ერთი ქე იქნება ერთი 100 სახლი მაინც დაკეტილი ამ პატარა სოფელში და მეტი. ნელი გობეჯიშვილი მეუღლესთან და მცირეწლოვან შვილთან ერთად მიწისძვრისგან დაზიანებულ სახლში ცხოვრობს. ოჯახის სიღარიბის ზღვარს ქვემოთ იმყოფება. სახელმწიფო 78 ლარიანი დახმარება ოჯახისთვის ძირითადი მატერიალური შემოსავალია. 2009 წლის მიწისძვრის შემდეგ სახლს რეაბილიტაცია ნაწილობრივ ჩაუტარდა, თუმცა მხოლოდ გარედან. სახლში დადაბზარული და ერთმანეთისგან დაცილებული კედლების შეკეთებაზე ოჯახს უარი უთხრეს. ზევით რომ ავედით, ეს ბზარები არ შეიძლებაო, ვინც იყო, ვინც აკეთებდნენ ამას, დასეთქვა და ესეთი რაღაცები რო გეკეთებიათ. ასე გითხრეს ჩვენაო, ესაო არ გვეხებაო, მარტო გარედანაო, კოსმეტიკაო და შიგნითაო სამუშაოებიო არ გვეხებაო ჩვენაო, აი ეს ატკოსებიო და მეტი არაფერი სხვა, შიგნი და გარეთ ეს ატკოსები უნდა გეკეთებიოთ იმათ. ნელი გობეჯიშვილს მიაჩნია, რომ ადგილობრივი ხელისუფლების მიერ კომპენსაციების გაცემა და სახლების შეკეთება არასამართლიანად მოხდა. მაგალითად მოვიყვან ბავშვობაში რო ღებში ცხოვრობდა, რო წავიდა მერე ის ისწავლა, დაამთავრა თბილისში და დარჩა სამუდამოდ თბილისში და აქ სულ დაკეტილი აქვს სახლი და საერთოდ არ მოუქცევია ყურადღება. ი კომპენსაციები ზუსტად იმებმა მიიღეს. თამაზაქვია ერთი, აქ ის არის რაღაცა ქვია, გაღმა დიდ სოფელში ცხოვრობს. საერთოდ ახლა დავინახე ის კაცი მე გაჭაღარავებულა ბავშვობაში ვიცნობდი და ვეღარც ვიცანი ვერაფერი გაჭაღარავებულა კომპენსაცია იმან მიიღო უნში. არავისთვის არც მადლობა უთქვია, არც არაფერი, ვალებს გავისტუმრებაო ამითიო და მადლობაც არ უთქვია და ავტობუსზე და წავიდა. ადამიანი რომელზეც ნელი გობეჯიშვილი საუბრობს თბილისში ცხოვრობს. ის ამჟამად საქართველოში არ იმყოფება, თუმცა მისმა შვილმა დაადასტურა, რომ ოჯახმა კომპენსაცია მართლაც მიიღო. რემონტი იყო სოფელში ჩვენ ეკეთებოდა, მაშინ სხვა ოჯახის ნათესავებს გაუკეთეს, მაგრამ ჩვენ პერიოდში იმ ეტაპზე თანხები გაიცა. ონში იყო ჩასული რაიონში, მე მგონი მომიჩემი და იქ მისცეს და რემონტზე უკვე, იმიტომ რომ პერიოდი ისეთი იყო, რომ აცივდა. იქ რემონტები ვეღარ კეთდებოდა ფიზიკურად. თანხა ჩაერიცხა, ზუსტად მოხსნა. ზემოღებში მცხოვრები მაყოლა გავაშელიშვილი ერთ-ერთი მათგანია, ვინც კომპენსაცია მიიღო. თუმცა დაზიანებული სახლის შესაკეთებლად 5000 ლარი საკმარისი არ აღმოჩნდა. ვითხრეს რომ გაგიკეთებთო და ვიარეთ ხან აღმა ხან თავდაღმა ონში ამბროლა ურში სუყელა და მე გამომიწერეს ფული, მაგრამ არ ეყო და დავანებეთ თავი. რა გერჩენათ ფული რომ მიგეღოთ თუ რომ გაიქცეთ? ეს მეჩია გაკეთება. რა არ მინდოდა ფული. და მე ხარ და მოხუცი ავან ტყופי მყავს. ხანის ხანეს რაცაღა იქი დაგით შეშა არა მაქვს ის არა მაქვს ეს არა მაქვს ყველა საყიდულო და რამხელა სახლი გაუკეთებელი. მაყოლა გავაშელიშვილს კომპენსაციის სახით მხოლოდ 5000 ლარი მისცეს. რეალურად კი სახლების შესაკეთებლად გაცილებით მეტი თანხა გამოიყოფოდა. მაგალითად ჯუმბერ გობეჯიშვილის სახლის შეკეთება მთავრობას თითქმის ორჯერ მეტი 9400 ლარი დაუჭდა. ჯუმბერ გობეჯიშვილი ონის ყოფილი მერის სიმამრია. ის ონში ცხოვრობს და ღების სახლს იშვიათად აკითხავს. ადგილობრივებსაც და ვინც არა ცხოვრობს და გაკეთდა ვინც არა ცხოვრობს აქ. ნახევარის სოფელი გარეთაა წასული. გაუკეთეს ხე ისე რომ მიხვალასე იტყვი რამბავი. ღებში მიწისძვრის შემდეგ შეკეთებული სახლების უმეტესობა დაკეტილია. მათ შორის ეს სახლიც, მისკენ მიმავალ გზაზე თოვლი გაუკვალავია. აქ დიდი ხანია არავინ მოსულა. სახლი ონის გამგებლის მამიდას, ფაიზა გობეჯიშვილს ეკუთვნის. თანასოფლელების თქმით, ოჯახი რეალურად სოფელ ნაგებში ცხოვრობს. დოკუმენტის მიხედვით, ამ სახლის შეკეთებაზე გამოყოფილი თანხა 15000 ლარი ფაიზა გობეჯიშვილის მეუღლის სახელზე გაიცა. სახლი შეუკეთდა საკრებულოს მაშინდელი თავმჯდომარის რაინდი მეტრეველის სიმამრს, აკაკი გუგეშაშვილს. თუმცა ამ სახლში ის ამ დროისათვის აღარ ცხოვრობდა, რადგან მიწისძვრამდე ერთი წლით ადრე, 2008 წელს უკვე გარდაცვლილი იყო. მიუხედავად ამისა, დოკუმენტის მიხედვით, სახლის შესაკეთებლად გამოყოფილი თანხა სწორედ გარდაცვლილ მეპატრონეზეა გამოწერილი. 2009 წლის მიწისძვრით დაზარალებულების გარდა რაჭაში არიან ადამიანები, რომლებსაც სახლები 20 წლის წინ დაინგრა და დღემდე უსახლკაროდ რჩებიან. ამ ადამიანებზე საქართველოს პრეზიდენტმა 2011 წელს რაჭაში სტუმრობისას ისაუბრა და მათ დახმარებასაც დაპირდა.
ორიოთას ხაწას აქ იყო დიდი მიწისძვრა და რა თქმა უნდა ეს იყო დიდი ფივილის მომტანი თითოეულ ჩვენგანისთვის განსაკუთრებით თქვენ გახსოვთ იმიტომ 99 წლების დასხიში ასევე იყო დიდი მიწისძვრა და ბევრი ეს ადამიანი ვინც მაშინ დაიჩაგრა დღესაც უსახკაროთანიან ძალიან ძლიერ პირობებში იმყოფება და მე ეს კარგად ვიცი ახლა ეტაპობრივად, თუმცა პირველი ეტაპი სერიოზული უკვე იქნება წელსულ ამისის ფული გამოყავით, უკვე 91 წლების მიწისძვრის დაზარალებულებისათვის დავიწყებთ ხელახლა სახლების გაკეთებას, ხელახლა კომპენსაციის მიცემას და ისევ თქვენც უნდა მოხედოთ, როგორც მიხედოთ, თქვენ შორის მაგალითად ახალგაზრდებსაც და ძველგაზრდებსაც, ახალგაზრდებს და ძველგაზრდებს, ჩვენც არ არსებობს ახალი და ძველი გაზრდები. პრეზიდენტის დაპირების მიუხედავად რაჭაში დღესაც არიან უსახლკაროდ დარჩენილი ადამიანები. მათ შორის ერთ-ერთია რუსუდან ჩიკვაიძე. მას სახლი სოფელ ღარში 91 წელს დაენგრა. დახმარების მიღების იმედით წერილები სხვადასხვა სამთავრობო უწყებებს არაერთხელ მისწერა. დაგვენგრა საცხოვრებელი სახლები. დღემდე ზოგი ერთი ნათესავთან, ზოგი კი მეზობელთან, ზოგი კი ვაგონში. ყოფითი მდგომარეობა გაუსაძლისია. ზამთარში განსაკუთრებით უარისდება. 19 წელია ვართ უკეთესობის იმედით. ეს წერილი რუსუდან ჩიკვაიძემ პრემიერ-მინისტრ ნიკა გილაურს მისწერა, თუმცა პასუხი არ მიუღია. დაზარალებულია 95 წლის მარინა სამხარაძეც. ის ამ კორპუსის მეხუთე სართულზე შვილთან ერთად ცხოვრობდა. საცხოვრებელი 1991 წლის მიწისძვრამ ისე დააზიანა, რომ ჩამონგრევის საშიშროების გამო მშენებლებმა ზედა ორი სართული მოხსნეს. ბინის მეპატრონეებს სახელმწიფო ახალი საცხოვრებლის მიცემას დაპირდა, თუმცა მარინა სამხარაძე მას შემდეგ უკვე 20 წელია რაც უსახლკაროა. ამდენი წლები ასე უბინაოდ ვართ. მე ქირის გადახდის საშუალება არ მაქვს. თბილისში ვარ, ჩემ დიშვილებთან, ჩემ ბიძასთან მივდივარ. აქ მოვდივარ და აგერ მეზობლებთან, ამხანაგებთან ვათევ ღამეს. ღამის გასათევი არსად არ აგვაქვს, არც მე და არც ჩემ შვილს. ადგილობრივი გამგეობა გვეუბნება, რომ დაიცადეთ იქნება. როდემდე დავიცადოთ? 20 წელი უბინაოდ ვართ, 20 წელი. ჩემი შვილი იყო მერვე კლასში, მიწისძვრა რომ მოხდა. ახლა არის 35 წლის კაცი და უბინაოდ არის. მარინა შვილი ვეფხვია კობერიძე თბილისში პროფილაქტიკაში მუშაობს. უსახლკარო თანამშრომელს უფროსმა ღამის გასათევად ვაგონი დაუდგა. ეს ვაგონი ვეფხვიასთვის სახლად იქცა. ეს ვაგონი მომიტანეს წელს მაისში. იმის მერე ვცხოვრობ ამ ვაგონში. მანამდე აქ აი ბოლო ბოქსი რო არის, აქ ჰქონდა შეკრული ესე მე და ჩემ ბიძაშვილს გოგიტას ფიცრული ჰქონდა რა შეკრული და მთელი ზამთარი ორი ზამთარი მათ გავატარეთ. ცხოვრება საერთოდ რთულია. ძალიან რთულია ცხოვრება, მაგრამ რა ვქნათ, აბა ვიტანთ რა. სახლი ჩვენ მამამ მიიღო ჩორდის ბარეტის მაღაროთა სამართავად. მარინა სამხარაძე ერთადერთი არ არის, ვინც რაჭის მიწისძვრის შედეგად უსახლკაროდ დარჩა. მსგავს მდგომარეობაშია მარინა მაისურაძეც. 91 წელს მიწისძვრამ ამ კორპუსში მისი ბინაც დაანგრია. 2009 წლის მიწისძვრამ სოფელ ცხმორში მეუღლის საცხოვრებელი სახლიც დააზიანა. ოჯახს დახმარება არც ამ სახლზე მიუღია. და ახლა სადა ვარ მე ამჟამად? მე ვცხოვრობ ებრაელის შეხიზნულ ბინაში, მესამე ბინაში ვარ. ეხლა ის ისრაელიდან მითვლის, რომ დამიცალე ბინა, სად წავიდე? ინტერვიუს მსვლელობის დროს საკრებულოს თავმჯდომარემ გვითხრა, რომ ხელისუფლებას 91 წელს დაზარალებულებზეც ჰქონდა ვალდებულება აღებული. 91 წლის მუდმივ მაცხოვრებელი ოჯახები ვინც არიან, ჩვენ ვალდებულება გვაქვს 2011 წლის მამდე დეკემბრის ბოლომდე გავცეთ ეს ნახევი. და ეს ნახევი გვაქვს ჩვენ წელიწადის ბოლომდე გასანაწილებელი. 1991 წლის მიწისძვრის დაზარალებულების დასაკმაყოფილებლად ონის საკრებულომ განკარგულება გასული წლის 7 ივლისს მიიღო. ეპუნქტით სააკაძის ქუჩაზე მდებარე მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის ორი სართულის გადახსნის შედეგად დაზარალებულთა კომპენსირებაც იყო გათვალისწინებული. 2011 წელი ისე დასრულდა, რომ ამ ადამიანებს დახმარება არ მიუღიათ. პრეზიდენტმა რა ჩემ მდგომარეობა იცოდეს, ახლავე გადმომირიცხავდა ალბათ ფულს. იმდენად კეთილშობილი ადამიანია.